გამარჯობა. მე ვაიცონვარ ის კი ბრაუ სტარსი და სკვადბასტერსია ერთდროულად. მოკლედ დღეს უნდა ვნახოთ ყველა ვარიანტი სკვადბასტერის ბასტერების ანუ ბრაულერების ყველა ვარიანტი უბრალოდ რომლებიც არიან ბრაუ სტარსი. მაგალითად ჩვენ ვიცით რომ სკვადბასტერში არის სუპერსელის ყველა თამაშიდან ბრაულერები და ამ ბრაულერებს აქვს სხვადასხვა დონეები, ბეიბი, კლასიკი და სუპერი. და კიდევ ერთი აქვს მეგა, მე მგონი, ზუსტად არ ვიცი, ნახოთ აუცილებლად. და ჩვენ განვიხილოთ მხოლოდ ბრაულ სტარსიდან ყოფ ბრაულერებს და მოდი დავიწყოთ. El primo ეს არის ბეიბი. შემდეგ არის კლასიკი, რომელიც უკვე ჩვეულებრივი პრიმოა. და შემდეგ არის უკვე ასეთი გაცლიერებული სუპერი და ეს არის მეგა ელ პრიმო. რაც საკმაოდ დამასია ჩემი აზრით. კოლტი, პატარა კოლტი. ესეც ჩვეულებრივი. ესეც მეგა კოლტი, არა სუპერ კოლტი და ეს არის მეგა კოლტი, რაც საკმაოდ დამასია. კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი, მოდი გადავიდეს შემდეგ პრალოზე. საკმაოდ დამასი გრაფიკები აქვს თამაშს ზოგადად. და საკმაოდ ლამაზია, უბრალოდ ყოველ წამს ვერ გავჩერდები. თქვენით ნახეთ ყველაფერი როგორია. მოდი ხე გავაგდილოთ დინამიკით. ეს კლასიკი, რაც ჩვეულებრივი დინამიკია. და ეს უკვე სუპერი ძლიერია და ესეც სერიოზულია, მოკლედ ხმებიც ბრაუსერსიდან აქვს. შელი, ჩვენი ბეიბი შელი, კლასიკ შელი, მართლა კლასიკია, ან მაგაზე არ არის საჭირო კომენტარი. ეს უკვე სუპერ შელი და ეს არის მეგა შელი, რომელიც გამოვა ბრაუ სტარსში სკინი. ბოლოს არის შემდეგი ბრაულერი, ესეც კლასიკი და საკმაოდ გაზრდილია ბეიბიდან შედარებით. ესეც საკმაოდ ლამაზია. ეს გასაკუთრებით ნიტა, მე ძალიან მომწონს ნიტას ეს პერსონაჟი, არა უბრალოდ ეს სილაბაზე გარეგნულად და ეს მეგა ნიტა მომწონს ძალიან. შემდეგ არის ბი, ეს ის კლასიკი, რომელიც საკმაოდ გაზრდილს გავს. ოპა, შემდეგ და ამას უკვე რქები აქვს დამატებული, რომლებიც არ არის შეიძლება გამოსულოს მეგა. მაქსი საკმაოდ ლამაზი ბოლერია. ესეც ჩვეულებრივი სუპერი და ეს არის მეგა, რომელიც ჯერ არ გამოსულა. პემი. ჩვენ და ყვაგუჩნა ორი, მაგრამ არა უშვის, მაგას ალბათ რემონტის გაუკეთებელი დახვეწავენ. ის საკმაოდ საინტერესო თმა. მორტისი. ისი კლასიკი საკმაოდ ლამაზია, სუპერიც კარგია და მეგა მართლა საკმაოდ ლამაზია. პენი უბრალოდ ახლა ჩვეულებრივი, მართლა ჩვეულებრივი გავს კლასიკი, ესე სუპერი და უკვე მეგა, რომელიც საკმაოდ ლამაზია და ძალიან უწონს ეს. მოკლედ სულ ეს იყო აი რობს 180 15-ზე ვუყურებდით ამას TikTok-ის ვიდეოა. მოკლედ მე ძალიან მომეწონა, ეს კარგად არის განხილული. თუ გინდათ სხვა ბრაულერების განხილვა, ბრაულერების არა, ეს ჩორტოთთან თქვა შეგეძლოთ თავიდან უყუროთ. თუ გინდათ კიდევ სხვა ბასტერების განხილვა, უთუოდ დამიწერეთ და შემდეგ გადავიღოთ ყველასი, ან ასევე თამაშებიდან, მაგალითად ეს ხო იყო ბრაუ სტარსი და შევილა გადავ Clash Royale-დან, Clash of Clans-დან, Heyday-დან და ასე შემდეგ. მოგეთ, ასე მინდა ერთი რაღაცა თქვა, ამას დავასტოპებ. ასეთ ლამაზ ფონზე რომ გითხრათ ერთი რაღაცა. მოკლედ, სულ ცოტა გვიკლია 100 გამოწერემდე და უშუალოდ გამოიწერეთ არხი. და ვიდეოს დალაიქეთ, დავუსვათ კომენტარი და დაწერეთ თუ არა ასეთი ვიდეოები. გადახედეთ ჩემს წინა ვიდეოებს, მაგრამ ახლა ეს გამოწერა რატომ არის საჭირო? წინა ვიდეოში თქვი, მოკლედ 100 გამოწერზე მაქვს შეგროვებული კარგი ვიდეო, მაქვს ძალიან ბევრი ფაქტი შეგროვებული
Brawl Stars-ის შესახებ, იმიტომ რომ შემე არ ხარ უცით ცირთადად Brawl Stars-ის ვიდეოებზეა, ძალიან ბევრი ფაქტი მაქვს შეგროვებული Brawl Stars-ის შესახებ. იქნება დიდი ვიდეო და ძალიან ბევრი ამის გაიგებთ, ისეთი ფაქტები იქნება, რომლებიც შესაძლოა რომ არ იცოდეს და დამიჯერეთ უმეტესობა არ გეცოდინებათ. ამიტომ გამოიწერეთ არხი, რომ ავიდეთ 100 გამოწერეთ და 100 გამოწერეს ვიდეოც დაიდევა ძალიან მალე. უკრა მე ვაიც თუნი ვარ, კარგად მოვალ შეხვედრამდე.